აქცია გაიმართა კულტურის სამინისტროსთან, ოპერისა და ბალეტის თეატრის დასის თანამშრომლების სამხატვრო ხელმძღვანელის თანამდებობაზე ყოფნას აპროტესტებენ. დასი ხელმძღვანელობას ერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღებაში ისდებს, ბრალს და თეატრში არსებულ კრიზისულ მდგომარეობაზე საუბრობს. აქციას საზღვარგარეთ მოღვაწე ხელოვანებიც უერთდებიან. კულტურის სამინისტროსათვის პრობლემის შესახებ ცნობილია და აქციის მონაწილეების პრობლემის გადაჭრას უახლოეს მომავალში პირდებიან. ოპერისა და ბალეტის თეატრის დასის 70-მდე თანამშრომელმა კულტურის სამინისტროს შენობის წინ საპროტესტო აქცია გამართა. ისინი სამხატვრო ხელმძღვანელის დავით კინწურაშვილის თანამდებობიდან განთავისუფლებას მოითხოვენ. თანამშრომლები ხელმძღვანელობას ერთპიროვნულ გადაწყვეტილებაში და პროფესიონალი კადრის იგნორირებაში ადანაშაულებენ. თეატრი არის სრულ კრიზისში, კოლაფსში, არ არის რეპერტუარი, არ აქვთ მომღერლებს დასაქმების საშუალება. წარმოიდგინეთ, ახლა 36 სოლისტიდან 7 ვერ საქმდება რეპერტუარობის გამო. ეს ადამიანი არ კონტაქტობს დასთან და არ არის ჯანსაღი სიტუაცია. და მithumetes ის პრობლემაა, რომ ცნობილი მომღერლები, ცნობილი მუსიკოსები მისგან იგნორირებულები არიან. ჩვენ ვერანაირად ვერ შევეგუებით, რომ ამ თეატრს ყავდეს ისეთი ხელმძღვანელი, რომელიც საოპერო რეპერტუარს ვერ გაართმევს თავს და იმის მაგივრად, რომ საოპერო უამრავი ზღვამასალა აღსადგენი სპექტაკლების აღდგენით დაკავდეს, შემოაქვს თეატრში მეორე ხარისხოვანი თეატრისთვის ისეთი ნაწარმოებები, როგორიც არის ჭაბაშვილის რეკვიემი, როგორიც არის ამოსელი პირველი. აქციას უცხოეთში მოღვაწე ქართველი ხელოვნებიც შეუერთდნენ. ტენორი ზაზა ზაალიშვილი სამხატვრო ხელმძღვანელის პროფესიონალიზმს ეჭქვეშ აყენებს. თეატრში არსებულ კრიზისულ მდგომარეობაზე საუბრობს ოპერის სოლისტი მზიანი ორაძეც. რასაც ვაკვირდები, ესე იგი, ორი წლის განმავლობაში თეატრმა განიცადა დეგრადაცია. კატასტროფის გზაზია უკვე მიყვანილი. ან გადარჩება, ან ვერ გადარჩება. უკვე მესამე წელიწადია, რაც თეატრში არაფერი არ ხდება, სპექტაკლები არ იდგმება, მოსმენები არ არის, ძალიან დაბალი დონის საერთოდ პერფორმენსები და როგორც ხემძღვანელი დავით სამწუხაროდ, დავით კენწურაშვილი, ნუ ძალიან სუსტი ხემძღვანელია. აქციას კულტურის სამინისტრო გამოეხმაურა. ხელოვნების დეპარტამენტის მთავარი სპეციალისტის ლიკა კოპალეიშვილის განცხადებით, მათთვის დასის მოთხოვნა ცნობილია. მინისტრი ხელოვნებს ორჯერ შეხვდა და გადაწყვეტილების მიღება მოლაპარაკების გზით. შვიდ გარემოში უნდა მოხდეს. გუნდის გადაწყვეტილებას კი კოპალეიშვილმა უსამართლო უწოდა, რადგან თუ დასის სეზონის დახურვაში მონაწილეობას არ მიიღებს, ღონისძიება ჩაიშლება. ჩვენ მივაჩნია სამინისტროს პოზიცია ასეთია, რომ ეს საკითხი უნდა გადაწყდეს მოლაპარაკების გზით. შვიდ გარემოში. ასეთი ამბავი ისტორიას, საუბარი თეატრის ისტორიას არ ახსოვს, რომ დახურვა გადადებული იყო, დახურვა ჩაგდებული იყო და გაფხტარიყო ვაჭრობის საგანი. არა ეს მიღებული ფორმა. დასის წევრებმა კულტურის სამინისტროს გარდა საპროტესტო აქცია კანცელარიასთანაც გამართეს. სამხატვრო ხელმძღვანელი დავით კინწურაშვილი დღეს მედიასთან არ გამოჩენილა. მიზეზად მისი ავადმყოფობა დაასახელეს.